ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, ჟურნალისტი კახა ბერიძე. ჩვენ დღეს სპორტულ სამყაროში მიმდინარე მოვლენების შესახებ საუბრობთ. შემოგვერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.ჟ-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება, ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კახა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდით თავდაპირველად ჩვენს ფრენბურთელებზე ვთქვათ. დღეიდან თბილისში სტარტი აიღო ევროპის ჩემპიონატმა. ქართველმა ხელბურთელებმა, ფრენბურთელებმა უკაცრავად პირველი დაპირისპირება იტალიის გუნდის წინააღმდეგ გამართეს. საუბარია ჩვენს გოგონათა ნაკრებზე, სამწუხაროდ დამარცხდნენ, მაგრამ არაუშავს თუ კი რეალურად შევაფასებთ იტალიის ქალფრენბურთელთა ეროვნული გუნდის ძლიერით ნამდვილად აღემატება და შესაძლებლობებითაც ჩვენს ნაკრებს. თუ კი რეალურ შეფასებას გაუკეთებთ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით. პირველ რიგში რა თქმა უნდა, მივესალმები რადიოს მსმენელებს და მადლობთ გადაცემაში მოწვევისთვის. ხა იტალიის ნაკრები ბუნებრივია ფრენბურთში, არა მხოლოდ საქართველოს ნაკრებს აღემატება, როგორც ქალები, ასევე ვაჟები ბუნებრივია, ასევე ევროპაში და საერთოდ მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი, ასე ვთქვათ, საფრენბურთო სკოლა აქვთ. ძალიან დიდი გამოცდილებით ბუნებრივია, რაღაც ევროპის ჩემპიონატების პრიზიორი, თქვა ოლიმპიადის, სხვადასხვა ოლიმპიადების სხვადასხვა დროს ბუნებრივია პრიზიორებში და საუკეთესო გუნდებში, ასე რომ ხა იტალიის ნაკრები არა მხოლოდ ჩვენი ჯგუფის, თვალსაჩინო შევახსენოთ მსმენელებს და კომაგებს, რომ ევროპის ჩემპიონატის მხოლოდ ერთი ჯგუფი, ანუ B ჯგუფის მატჩები გაიმართება თბილისში, ანუ ორ ქვეყანაში არის. ორ ქვეყანაში არის, ბაქოში არის, ბაქო-თბილისი, ასე ვთქვათ, ბაქოში არის დანარჩენი ჯგუფის AC და D ჯგუფის თამაშები უკვე ბაქოში, კი ბატონო, ჩვენთან B ჯგუფი, და ნუ შემდეგ პლეი-ოფის მატჩები გაიმართება მთლიანად აზერბაიჯანში, ბაქოში. თუმცა ესეც ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი ქართული სპორტისთვის არის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი წარმატება, ძალიან დიდი მიღწევა, რომ თუნდაც ერთი ჯგუფის მატჩები მაინც იმართება ჩვენთან თავისთავად. თან შევახსენოთ კომაგებს, რომ აქ საუბარია ეროვნულ ნაკრებებზე და თქვათ არა ასაკობრივ ნაკრებებზე, ეს რა თქმა უნდა სხვა დონეა და უფრო მეტი პასუხისმგებლობაა. ჩვენი ნაკრები დამართალია სულ რამდენიმე წუთის წინ, მაქსიმუმ 1 საათის წინ დასრულდა ეს მატჩი თბილისის ახალ სპორტის სასახლეში და ნუ ეხა მოსალოდნელიც იყო პრინციპში ეს შედეგი, უდიდესი სენსაცია იქნებოდა, ნუ სენსაცია იქნებოდა, თქვათ პირიქით რომ მოხდარიყო, ღმერთმა ქნას რომ მართლაც ესე მოხდარიყო, რა თქმა უნდა, ყველას ძალიან გვესიამოვნებოდა და გაგვიხარდებოდა, მაგრამ ნუ ეხა ამისგან ტრაგედიის შექმნა ნამდვილად არღებს. ჩვენი გოგონებისთვის ქალთა ნაკრები ბუნებრივია ძალიან დიდ გამოცდილებას მიიღებს ესეთი ტურნირში თამაშით, ესეთ მოწინააღმდეგეებთან თამაშით. შევახსენოთ კომაგებს, რომ ასევე სპორტის გულშემატკივრებს, რომ B ჯგუფში იტალიის ნაკრებთან ერთად ასევე იმყოფებიან ბელარუსის და ხორვატიის ნაკრები გუნდები, რომელთა დაპირისპირებაც დაიწყება სულ მარე 20 საათზე. სხვათა შორის ძალიან საინტერესო მატჩი უნდა გამოვიდეს
მივიდეს საყურებლად. წარმატებები უსურვოთ ჩვენს ქალთა ფრენბურთელთა ნაკრებს, კარგი იქნება თუ დარჩენილ 2 მატჩში, რაც არის დარჩათ მათ ბელარუსთან და ხორვატიასთან მომდევნო მატჩები ჯგუფში, თუ ერთ-ერთ მათგანთან მაინც მიაღწევენ წარმატებას. და თუ კი რეალურად შევაფასებთ, ეს ის გუნდია, რომელმაც საერთოდ არსებობაც და ისტორიის შექმნაც თბილისი 2015-ის შემდეგ დაიწყო და ამ გოგონებისგან რა თქმა უნდა გაგვიხარდება, უდიდესი წარმატება იქნება თუ კი გავლენ ისინი ფინალურ ეტაპზე, მაგრამ მათ კი ბატონო, მათ ხელშეწყობა ჭირდებათ, განვითარება სჭირდებათ და ამ წაგებით რა თქმა უნდა არ უნდა შეიქმნას ის ტრაგედია, რომ ამ გოგონებს არა, ბუნებრივია, ეხლა რა თქმა უნდა, ჩამოვწეროთ და მორჩა და ჩვენთან ხელბურთი, ისა ფრენბურთი არ არის ქართული სპორტი, ქართველების სპორტი და ასე შემდეგ ჩვენ შევახსენოთ საზოგადოებას, რომ ჩვენ ფრენბურთში ოლიმპიური ჩემპიონი ყავს, ასე რომ ეხლა იმის თქმა და მტკიცება, რომ ახან იტალიასთან წავაგეთ, აქედან გამომდინარე აღარ იყოს ფრენბურთი და აუგზავნოთ ფრენბურთი, ბუნებრივია ეს ეხლა სპორტისადმი ძალიან ინდიფერენტულად დამოკიდებული ადამიანების ნაზრები იქნება და არა თქვა საღად მოაზროვნე და ასე თქვა სპორტში გარკვეული ადამიანების ბუნებრივია. თქვენ მართალებს ვდანდებით, თბილისი 2015-ის პერიოდში შეიქმნა და ჩამოყალიბდა ეს გუნდი, ახლა მოდით რეალობას თვალი გავუსწოროთ, სიმართლეს ვთქვა 90-იან წლებში ძალიან ბევრი სპორტის სახეობა ჩვენთან სულს ღაფავდა, ხო? ფეხბურთი, განსაკუთრებით სათამაშო სახეობა, ხა ფეხბურთზე და კალათბურთზე შეიძლება ვერ თქვა წარმომადგენლები დაზარალდნენ ამ შემთხვევებით. ფეხბურთზე და კალათბურთზე ხა თლად იგივეს ვერ ვიტყვით, ასე თუ ისე მაინც ინერციით იყო თუ როგორც იყო 90-იანებშიც იყო, ხო, ფეხბურთი და კალათბურთი თქვა, მაგრამ აი იგივე ხელბურთი, იგივე ფრენბურთი, ხო, ეს სათამაშო სპორტის სახეობები აღარ არსებობდა ფაქტობრივად. დასამარებული იყო და თბილისი 2015-ის დროს უკვე ჩვენ ვიყავით ვალდებულები, რამე თუ მასპინძელ ქვეყანას უფლებაც აქვს და ვალდებულიც არის და აუცილებლობასაც წარმოადგენს, რომ სათამაშო პროგრამაში შეტანილი ყველა ასე ვთქვათ სახეობაში შენ აუცილებლად უნდა ყავდეს წარმომადგენელი და ხა ხელბურთის და ფრენბურთის ახალგაზრდულ ფესტივალების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის ბუნებრივია და აქედან გამომდინარე მოთხოვნაც იყო, აუცილებლობაც იყო, რომ შექმნილიყო და ყოლო და აუცილებლად 2015 წლის ფესტივალზე ჩვენ ამ სახეობებში, როგორც ქალებში, ასევე ვაჟებში ბუნებრივია გუნდები და მაშინ სულ რაღაც 2-3 წლის წინ ჩამოყალიბებული გუნდია, ხო? ასე ვთქვათ და ის რომ მათგან ამ ეტაპზე რაღაც ციდან ვარსკვლავების მოწყვეტა და რაღაც სასწაულის შედეგების მოთხოვნა ბუნებრივია არ იქნება სწორი, არ იქნება მართებული და არანაირ ჩარჩოებში არ ჩაჯდება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ნაბიჯ ბუნებრივია იქ მოვა წარმატებებიც, აი სწორედ ზუსტად ესეთ ტურნირებში მონაწილეობით, ესეთი ძლიერი მეტოქეების წინააღმდეგ თამაშით მოდის გამოცდილება, რა თქმა უნდა, გაიზრდებიან დარწმუნებული ვარ მე და ადრე თუ გვიან ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონები შეიძლება ვერ გახდნენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ანგარიშს გასაწევ ძალად ჩამოყალიბდებიან და ბევრი მეტოქისთვის მე დარწმუნებული ვარ, ევროპაში იქნებიან, ასე ვთქვათ, უხერხული მეტოქეები. და მოდით ვთქვათ ნიკოლოზ ბასილაშვილზე, საკმაოდ წარმატებით ასპარეზობს და თუ კი შეძლებს ბოლომდე გაიტანოს, ვთქვათ, როგორც მორაგბეები იყვიან ლელო და დაასრულოს ეს ტურნირი გამარჯვებით, იქნება მისი ერთ-ერთი ტრიუმფი, იმიტომ რომ მეცის ტურნირი რეიტინგით არ არის ესეთი ხელწამოსაკრავი შეჯიბი. საკმაოდ წარმომადგენლობითი ტურნირი არის 540,000-იანი საპრიზო ფონდით ATP-ის ტურში მსგავსი, ასე ვთქვათ, საპრიზო ფონდის ტურნირები მხოლოდ ჩამოუვარდება მასტერსებს და რა თქმა უნდა დიდი სლემის გათამაშებებს. ასე ვთქვათ, რანგით ATP-ის ტურში, საჩოგბურთო სამყაროში მეცის და ვთქვათ, მსგავსი ტიპის ტურნირები არის რანგით მესამე, ასე ვთქვათ, ტურნირი, სადაც ახლა ბუნებრივია ეს იმას ნიშნავს, რომ ეხლა შეიძლება ფედერერი და ჯოკოვიჩი და თქვათ ნადალი აღარ მონაწილეობდნენ უკვე, თქვათ და თავს იკავებდნენ, მაგრამ სხვა სერიოზული ჩოგბურთელები, საკმაოდ ისეთი ანგარიშგასაწევი ჩოგბურთელები მონაწილეობენ, ცონგა ვთქვათ იგივე, ხო, იგივე ვთქვათ ჟილ მიულერი და ასე შემდეგ.
კევინ andersoni და ნუ ისეთი ოცეულის მოთამაშეები საკმაოდ ბევრი მონაწილეობს და არც თაკილობს და შეუძლია ბერდიხი მათ შორის სხვათა შორის ბერდიხი სიტყვა მოიტანა იგივე ჯოკოვიჩის ნადალი ფედერერი და ბერდიხი და პირველად ისტორიაში დღეს დაიწყო სხვათა შორის პირველად ისტორიაში ტარდება როდ ლეივერის რა ვიცი ულეგენდარულესი ჯოგბურთელის ავსტრალიელი როდ ლეივერის სახელობის თასის გათამაშება 11 გზის დიდი მუზარადის მფლობელი ჯოგბურთელის და პრაღაში ჩეხეთში იმართება ეს ტურნირი და პირობითად ასე ვთქვათ ევროპა უპირისპირდება დანარჩენ მსოფლიოს ევროპის გუნდის მწვრთნელი არის ლეგენდარული ბიორნ ბორგი და ამერიკა დანარჩენი მსოფლიოსი ჯონ მაკინროი და სხვათა შორის ძალიან კარგი და სანახაობრივი ტურნირი იქნება საინტერესოც და პირველად ისტორიაში ნადალი და ფედერერი არ დადგებიან ერთმანეთის პირისპირ არამედ ითამაშებენ ერთ გუნდში და უკვე გადაწყვეტილი ამბავია რომ წყვილთა თანრიგში ისინი ითამაშებენ ერთად ასე ვთქვათ ეს არის ბუნებრივად ძალიან საინტერესო რამ ეს ლირიული გადახვევა იყო საჩოგბურთო ზეიმი ასე ვთქვათ რომელიც გადაფარავს იმ დღის ყველა მოვლენას კი გეთანხმებით დღეს გაიხსნა ჩილიში ევროპის გუნდში თამაშობენ ჩილიში ნადალი და ფედერერი ბუნებრივია დომინიკ ტიმი ტომაშ ბერდიხი და ასე შემდეგ ეს რა თქმა უნდა იყო ლირიული გადახვევა ჩვენ მოვაყოლეთ ბასილაშვილის წარმატებას ამ ეტაპზე მეცის ტურნირზე ის არის მეოთხედ ფინალში ну პირველ წრეში თუ მან ასე ვთქვათ მეტნაკლებად უცნობ და არც ისე ვთქვათ რეიტინგში წინ მყოფ 158 ადგილზე მყოფ ვინსენტ მილოტს მოუგო პირველ წრეში ფრანგი ჩოგბურთელია სამაგიეროდ გუშინ მერვედ ფინალში საკმაოდ ძლიერი რეიტინგის 23 ნომერი ლუქსემბურგელი ჟილეს მიულერი დაამარცხა მან ეს ძალიან ასე ვთქვათ ესეთი სენსაციადაც შეიძლება მოუნათლოთ პრინციპში ნიკოლოზი არის 64 ჩოგანი მსოფლიო რეიტინგში ჟილ მიულერი საკმაოდ გამოცდილი ჩოგბურთელია მან სხვათა შორის ახლახანს ამერიკის მასტერსის ტურნირებზე ცინცინატში თვით რაფაელ ნადალსაც კი მოუგო ასე რომ ჟილ მიულერის დამარცხება ადვილი საქმე ნამდვილად არ ყოფილა და ბუნებრივია აქტივშიც უნდა ჩაუწეროთ ნიკოლოსის გამარჯვება და შევაქოთ უნდა კიდევაც სხვათა შორის ამ ორი ჩოგბურთელის ურთიერთდაპირებაში ანგარიში გახდა 2-1 2-0 იყო მიულერის სასარგებლოდ და ასე ვთქვათ შეამცირა თუ შეიძლება ითქვას ანგარიში ნიკოლოს ბასილაშვილმა და ერთგვარი რევანშიც აიღო სხვათა შორის ნიშანდობლივია რომ შარშან ანალოგიურ ტურნირზე მეცის ტურნირზე ანალოგიურ ასე ვთქვათ ეტაპზე მერვედ ფინალში სწორედ ჟილ მიულერმა მოუგო ჩვენებურ ნიკოლოს ბასილაშვილს და გამოთიშა მაშინ შარშანდელ ტურნირში ასპარეზობას და შარშანდელის გამო ასე ვთქვათ ჩვენებურმა წელსიძია შური იგივე ტურნირზე და იგივე ეტაპზე მერვედ ფინალში ამჯერად ქართველმა 6-4 გაიმარჯვა და დღეს 1 საათში ან თბილისის დროით 9:30-ზე არის დაგეგმილი მეოთხედფინალური მატჩი უკვე უზბეკეთის წარმომადგენელთან დენის ისტომინთან და სხვათა შორის თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ეხა მეოთხედფინალში რა მეტოქესაც ძლია ნიკოლოზმა დენის ისტომინის ასე ვთქვათ დამარცხება ნამდვილად არ უნდა წარმოადგენდეს რაღაც სასწაულს და ფავორიტადაც მოიაზრება ამ წყვილში ნიკოლოს ბასილაშვილი და ძალიან დიდი შანსია რომ ის ვიხილოთ ჩვენ ნახევარფინალში. და ეს იქნება მოდით ერთგვარად წლევანდელი ვთქვათ სეზონი შევაფასოთ ნიკოლოს ბასილაშვილის გამოსვლების. წარმატებულიც და რაღაც ეტაპზე წარუმატებელიც. ბუნებრივია ჩავარდნა მას დაემართა ძალიან რთული არის ხა ბუნებრივია რომ თუ რაღაც ჯოკოვიჩი, ნადალი, ფედერერი გასაგები ესენი რაღაც ლეგენდები არიან თანამედროვეობის ასე ვთქვათ საუკეთესო ჩოგბურთელები, სხვა მოვლენას, სხვა განზომილება, თუმცა ყოფილა შემთხვევები რომ მათაც ესეთი დონის უძლიერეს ჩოგბურთელებს მთლიანად ასე ვთქვათ ერთი ამოსუნთქვით სეზონი ვერ ჩაუტარებიათ ხოლმე რა და აქედან გამომდინარე ხა სულაც არ არის გასაკვირი ან ვთქვათ გასაკიცხი თუ ვთქვათ ნიკას რაღაც სეზონის მიმდინარეობის და პერიოდში რაღაც გარკვეულწილად
რაღაც მოუვიდა ჩავარდნა, სხვათა შორის მას ეს დაემართა სამწუხაროდ დიდი სლემის ტურნირებზე, იგივე უიმბლდონზე ვთქვათ, იგივე ამერიკის ღია პირველობაზე, სადაც პირველივე ეტაპზე, ნუ ეხლა მეტნაკლებად პირველივე ეტაპზე ესეთი რაღაც მონსტრი ჯოგბურთელები შეიძლება არ შეხვდნენ და ეხლა ნიკასაც არ ყავდა პირველივე ეტაპზე სერიოზული მეტოქები, მაგრამ ნუ ისე მოხდა, რომ რაღაც დამარცხდა. შემდეგ ვთქვათ, იქ მასტერსებზეც ვერ გამოიყურებოდა კარგად. ნუ პრინციპში თბილისში ჩატარებული, აპრილში თბილისში ჩატარებული დევისის თასის მერე, სადაც ნიკამ ორი ქულა იყო და თუმცა სამწუხაროდ მაინც არ იყო ნიკას მოპოვებული ორი ქულა მაშინ საქართველოს ნაკრებს. პრინციპში შეიძლება ითქვას, აი ამ ტურნირები დევისის თასის მერე ნიკამ რაღაც საერთაშორისო ასე ვთქვათ ასპარეზზე A ტიპის ტურშიც უკვე ისე ვეღარ გამოიყურებოდა, როგორც ვთქვათ მანამდე. მანამდე მან რამდენიმე ტურნირის სხვათა შორის ნახევარფინალშიც ითამაშა იანვარში სოფიას ტურნირის სერიოზულ ტურნირზე, იქ ვენაში ითამაშა, ძალიან მაგარ ფორმაში იყო, თვით დომენიკ ტიმსაც კი მოუგო, გემახსოვრებათ ტომაშ ბერდიხს მოუგო იგივე ვენაში. ასე რომ მას ჰქონდა ასე ვთქვათ წლის დასაწყისში ნამდვილად კარგი ასე ვთქვათ პერიოდი, ძალიან კარგ ფორმაში იყო და სწორედ მაშინ უწია მან წლის ასე ვთქვათ პირველ დეკადაში უწია მან თავის საუკეთესო მაჩვენებელს ამ ეტაპზე რეიტინგში, მაშინ ის 51 ჩოგანი იყო იმ პერიოდში, ეხლა ნუ ძალიან უკანას კი არ წასულა 64-ია და არ არის გამორიცხული ეს ტურნირი რო დამთავრდება მეცში რამდენიმე საფეხურის წინ წაიწიოს. კი ბატონო, მსმენელი გველოდება, კახა, მოდით მოვუსმინოთ, გისმენთ, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. მე ესეთი სამაქ რა პატარა მოსაზრება და რა თქმა უნდა კითხვა, ოღონდ მოსაზრება არის რომ ეხლა ინსტრუმენტთან მნიშვნელოვანი შეხვედრა, მაგრამ რა ვიცი, არ უნდა მოგვივიდეს ისე რომ ხანდახან ხდება უეჭველი მოგებას ველოდებით და მე ღმერთმა რაღაცა ნუქნას, მაგრამ ფაში ავიყვანთ კაცს მე უცებ ვანარცხებთ ხოლმე მიწაზე ნებისმიერ შემთხვევაში როგორც არ უნდა დასრულდეს ეს შეხვედრა, მიშას აქტივში ეძლევა მერვედფინალური შეხვედრა და საერთოდ გონია რომ მეცის ტურნირის ფინალი უნდა ითამაშოს ჩემი აზრით, მაგრამ ნუ პროგნოზისგან ესე თავს შევიკავებ რომ უეჭველი იქნება. აი რა თქმა უნდა, უეჭველი ამ ქვეყანას არაფერი არ არის. ისა კითხვა მაქვს რა, როდიდან იწყება უკვე აი ეს ოლიმპიადისთვის ლიცენზიის ამბავზე ბრძოლა? გასაგებია, დიდი მადლობა. ეს არის მთავარი რა. გასაგებია, დიდი მადლობა კითხვისთვის. დაგეთანხმებით მოსაზრებაში ბუნებრივია, სანამ თქვენ კითხვას უპასუხებთ, ბატონო. შეიძლება და შემდეგ განვაგრძოთ, გისმენთ, გამარჯობა. ელენე, საღამოქმედობისა, ჩემო გამ. მოგესალმებით. პრესტუმარს კახას. გამარჯობათ, გამარჯობათ. ელენე, ძალიან გულისწყლივი წმინდა აღნიშნულ დღევანდელი დღე. თქვენ თუ არა და აი ჟურნალისტები, რომლებიც გვაწვდიან მასალას, აი სამახალისებრს, რასაც ჩვენ გვახარებს, ჩამკვდარი იქნება, სპორტი კი არის, თვითონ არსებობს კარგად სპორტი, მაგრამ მაგისი მომწანი ხალხთან არავინ არ არის. ჩვენი რადიოსი და ამ ჟურნალისტების გარდა. როგორ შეიძლება ევროპის შესარჩევი თამაში და კიდაც რო შევაფასოთ, როგორ უნდა შევაფასოთ, როცა არ გვაჩვენებს. თელი დღე რადიო ყაყანებს ისა ტელევიზორი ყაყანებს მეორე პროგრამა მაინც ჩაიგდოს და გასაგებია ბატონო თქვენი მოსაზრება, კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. ალო, გამარჯობა. მოგესალმებით. ძალიან კაი ბიჭია ნიკო ბალისილაშვილი, აი რო იტყვიან ელიტა არის რა და აი ერთი ისა მაგ ესეთი ის გამოდგმა, აი პირველ ასეულში ვინც არის, ხო? ისინი არიან ნიჭიერები, მაგრამ პირველ ათეულში ვინც არის, ხო? ეს არის ტალანტი, აი ტალანტი უნდა იყოს და აი ტიტულები ჩამოთვალეთ რა აქ ნიკოლოზ ბასილაშვილს. ტიტულები არა, აქ A ტიპის ტურნირი არ მოუგია ახლა, მაგრამ გასაგებია, დიდი მადლობა ჩვენი მსმენელები. ესე ადვილიც არ არის ჩოგბურთში ტიტულების მოგება, იქ შეიძლება ჩელენჯერის მოგებას გაგიჭირდეს ისე ვიძახი რა, ხო ხდებით ეს A ტიპის ტურნირი, ასე ვთქვათ, ნიკოლოზ ბასილაშვილის აქტივში ჯერჯერობით არ არის, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ასე თუ ისე ადრე თუ გვიან ის აუცილებლად
მოიპოვეს რამდენიმე ATP-ის ტურნირს. გაიმარჯვებს. რაც შეეხება პირველი, ასე ვთქვათ, საოლიმპიადო მარათონი. პირველ რიგში მის მოსაზრებას აუცილებლად უნდა დავეთანხმო, რა თქმა უნდა, მეტოქის შეუფასებლობა ბუნებრივი არ შეიძლება. ეხლა დენის ისტომინთან გასაგებია, რომ წყვილში ფავორიტად ამ ეტაპზე ითვლება ნიკა, რამე თუ წინა წრეში მან ძალიან ძლიერ ჟილმიულერს მოუგო, ბუნებრივია თავისთავად აქედან გამომდინარე ნიკა ითვლება ფავორიტად, მაგრამ ორი აზრი არ არსებობს, რომ სპორტში ეს ყოველთვის ეგრე არის, ბუნებრივია, გინ სათამაშო სახეობაში, გინ ინდივიდუალურში მეტოქის შეუფასებლობა შეიძლება ძალიან ძვირად დაგიჯდეს, ძალიან ხშირად მოხდარა ესეც, რომ ძალიან ძვირად დამჯდარა დაუჯდომიათ ხოლმე მეტოქის შეუფასებლობა და ცხვირი წაუტეხიათ თუ შეიძლება ასე ითქვას. მობილური დგვირა კახა ხამსმენელი უკაცრავად გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. სიტუატივის ცემით. მაინტერესებს, აი ტოპ 10-ში ვინც უნდა შევიდნენ, ან ვინც შედიან. რაიმე პარამეტრები თუ ასვევს, აი სიმაღლე რა უნდა იყოს და აი რა თქმა უნდა, რაიმე პარამეტრები. კონკრეტულად ბასილაშვილის სიმაღლე რა? არაფერი, მაიკლ ჩანგი იყო, რა ვიცი, რო იტყვიან ხოლმე მეტრანახევარი ნახტომშიო, მაგრამ როლან გაროსი ქონდა მოგებული და ათეულში და ერთი ხანობა პირველი ჩოგანიც იყო. რა თქმა უნდა, არანაირი პარამეტრები არ არის, შენ თუ გინდა 3 მეტრის სიმაღლის იყავი, კარგად თუ თამაშობ და იგებ ტურნირებს, ბუნებრივია მიიწევ წინ ATP ტურში. რაც შეეხება პირველ ასე ვთქვათ, მედალს დაუბრუნდები, ნიკამ რა თქმა უნდა არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ჩათვალოს, ასე ვთქვათ, რომ მას უკვე დღეს მოგებული აქვს ეს მატჩი, ბუნებრივია ის უნდა გამოვა კორტზე, ისე უნდა გამოვიდეს, რომ თითქოს ეთამაშება, რა ვიცი, სიტყვაზე ვთქვათ, რომ რაღაც ნომერ მასზე გაცილებით ძლიერს და მაქსიმუმი უნდა გაიღოს იმისთვის, რომ სხვათა შორის მე დარწმუნებული ვარ, რომ იული მატჩი არის, დენის ისტომინი ასეულის წევრია და ვინც ასეულში შედის უკვე ბუნებრივია, ისინი არც ერთ ჩოგბურთელი ხელწამოსაკრავი არ არის. რაც შეეხება საოლიმპიადე, ასე ვთქვათ, მარათონს თუ შეიძლება ითქვას, ჩოგბურთში ესეთი რამ, როგორც ვთქვათ, სხვა სახეობებში სალიცენზიო ტურნირები და რაღაც რა ვთქვათ, ძიუდოში, ჭიდაობაში და ასე შემდეგ, ხო, სხვა სახეობებში იგივე სათამაშო სახეობებშიც არსებობს სპეციალური ვთქვათ, სალიცენზიო ტურნირებია და ასე შემდეგ. ერთადერთი ასე ვთქვათ, სპორტის სახეობა არის ჩოგბურთი, სადაც აი სპეციალურად ასე ვთქვათ, სალიცენზიო ტურნირები ოლიმპიადისთვის არ არსებობს, არ იმართება. ანუ პირველ ასეულში შევა მაქსიმუმ 3-80-ეულში უნდა იყო, ანუ ოლიმპიადამდე 2 თვით ადრე ივლისში იმართება ხოლმე, ხო, ყოველ ივლის-აგვისტოს გასაყარზე არის ხოლმე ზაფხულის ოლიმპიური თამაშები მუდამ და აი მაისის თვეში როლან გაროსის დასრულების შემდეგ თუ რა რეიტინგი ეკნებათ ჩოგბურთელებს, პირველი 80-ეული 75-დან 80-მდე შედის, ასე ვთქვათ, ავტომატურად ეძლევათ მათ ლიცენზია, მაგრამ ხანდახან ისე ხდება ხოლმე, რომ შეიძლება მე-100 ჩოგანსაც კონდეს და 120-ესაც რამე თუ ქვეყნის ჩოგბურთში არის ესეთი რამ, რომ ოლიმპიურ თამაშებზე ქვეყნის მხოლოდ როგორც კაცებში, ასე მამაკაცებში, ქალებში ბუნებრივია, მხოლოდ 2 ჩოგბურთელს აქვს, ასე ვთქვათ, მონაწილეობის უფლება და ახლა ამერიკა, ვთქვათ, ესპანეთი და არიან ქვეყნები, აფრანგეთი იგივე, სადაც პირველ 80-ეულში 2 კი არა, შეიძლება 10 ჩოგბურთელი წყავდეთ და ყავთ კიდევაც, ხო? და აქედან გამომდინარე ის 10 ჩოგბურთელი რა თქმა უნდა ვერ წავა, ის 8 ჩოგბურთელი გამოვაკლდება, დარჩება 2 და ავტომატურად შემდეგ ზემოდან ვინც მოდის, იმათ გადაეცემათ ხოლმე ლიცენზიები. ასე რომ სპეციალურად უპასუხებდი ჩვენს პირველ სვენელს, რომ ჩოგბურთში სპეციალური, ასე ვთქვათ, სალიცენზიო ტურნირები არ არსებობს და ეგ ATP რეიტინგის მიხედვით ისაზღვრება. თუმცა თუ გადავხედავ და რეალურად შევაფასებ, ნიკოლოზ ბასილაშვილს ნამდვილად აქვს რეალური შანსი, რომ ის იყო ეხა ხო რიოშიც იყო და კიდევ აქვს შანსი, რომ იგივე ტოკიოშიც იყოს. რა თქმა უნდა, აქვს შანსი, ბუნებრივია. მე ეხლა ღმერთმა ნუქნას და ღმერთმა არქნას, ეხლა თუ მე არ ამგონია, ეხლა დარწმუნებული ვარ, რომ ნიკა ისე მოუკლოს თამაშს, რომ ვთქვათ, ასეულიდან გავარდეს. ამის ერთადერთი შანსი არსებობს, რომ ვთქვათ,
რამე ტრამვა თუ მიიღო სიტუაციაზე ვიძახდა და ერთი წელი გაუჩნდა და სეზონი მთლიანად საერთოდ არ ითამაშა, ბუნებრივია, ხა რეიტინგშიც უკან დაქვეითდება, ხო და კიდევ ერთხელ განმეორდები, რა თქმა უნდა, ღმერთმა ნუქრას ესეთი რამ მოხდეს. სხვა შემთხვევაში ბუნებრივია არ არსებობს ხა გამორიცხულია, რომ ნიკოლოზ ბასილაშვილი ისე მოხდეს, რომ რეიტინგში ტოკიოს ოლიმპიადის წინა პერიოდში რეიტინგი არ ქონდეს ისეთი, რომ მას ოლიმპიადაზე სალიცენზიო ასე თქვათ კვოტაში ვერ მოხვდეს. და აი თუ კი რეალურად სამწუხაროდ აი ბარემ გავაგრძელებ იგივე თემას ქალებთან დაკავშირებით, აი სამწუხაროდ გოგონებთან დაკავშირებით ამ ხრივ ცოტა პრობლემებია ლიცენზიებთან დაკავშირებით, რამე თუ აი ანა ტატიშვილის წასვლის მერე საქართველოსთან იცით ყველამ რომ ის ამერიკის სახელით თამაშობს უკვე, რომელიც ოლიმპიადაზე იმყოფებოდა 2012 წელს ჩვენი სახელით ბუნებრივია და აი მისი წასვლის შემდეგ უკვე ამ ხრივ ცოტა პრობლემა შეიქმნა, რამე თუ ამჟამინდელი ჩვენი პირველი რეიტინგის ჩოგბურთელი სოფოჩა შაფათავა ჯერჯერობით ვერ აკმაყოფილებთ, ანუ ასეულს მიღმა არის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ის მოუმატებს და მას მეტს ითამაშ, თუმცა ის ეროვნული ნაკრებისთვის ძალიან ბევრს აკეთებს, ასევე მინდა ხაზი გაუსვა ჩვენი გოგონათა ნაკრები, ეროვნული ნაკრების წევრები, იგივე ეკატერინა გორგოძე, ოქსანა კალაშნიკოვა, რა თქმა უნდა თვითონ სოფო შაფათავა ეროვნული ნაკრების ძალიან ბევრს აკეთებენ ფედერაციის თასზე, ისინი უკვე ბოლო 2 წელია იმყოფებიან პირველ ჯგუფში, ანუ თლად ელიტიდან ერთი საფეხურით ქვემოთ და მათ ყოველ წელს აქვთ ხოლმე შანსი, რომ სოფლიოს ჯგუფში, ანუ ელიტაში აიწიონ და ნუ ადრე თუ გვიან დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოხდება და მე მჯერა და იმედი მაქვს, რომ ეხლა ტოკიომდე კიდე 3 წელიწადი არის და სოფო შაფათავაც არ არის იმას აქში, რომ ვთქვათ ჩოგბურთს თავი დაანებოს, ჯერ 25 წლის არის, 25-26 წლის, ასე რომ მას კიდევ მთელი საჩოგბურთო კარიერა წინ აქვს და მე მას უსურვებდი ბუნებრივია, რომ ამ პერიოდში მან მოახერხოს და ვთქვათ ასეულში შევიდეს ბუნებრივია, რას საშუალებას მისცემს, რომ ოლიმპიური ლიცენზია მოიპოვოს. ეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მსმენელი გველოდება კვლავ გისმენთ, გამარჯობა. მშვიდობის გალბატონო ელენე. მოგესალმებით. მე ვესალმებდი თქვენ სტუმარს ბატონ კახას, უდასტურებთ მას ჩვენს პატივისცემას და ჩვენი ზარი ახლა ბატონი კახას სტუმრობასთან დაკავშირებით იმან განაპირობა, რომ თუ მეხსიერება არ გვგვალატობს, მჭიდროდ იყო ბატონი კახა დაკავშირებული სწორედ რომ ოლიმპიურ კომიტეტთან. დიახ. და აქედან გამომდინარე გონია რომ ეს მისი მჭიდრო კავშირები დღესაც ძალაშია და ერთგვარი ესეთი შეკითხვაც და შემდეგ ესე გითხოვნაც ალბათ ბატონ კახასთან. ესე იგი აი შევდივართ დაუშვათ მისი უდიდებულესობა ფეხბურთის ფედერაციის, ჩვენი ქართული ფედერაციის საიტზე და ვიგებთ რომ ფუნქციონირებს თურმე უკვე 7 ასაკობრივი ნაკრები, რაც ძალიან მისასალმებელია, მაგრამ ვერსად პოულობთ ფუნქციონირებს თუ არა საქართველოს ოლიმპიური ნაკრები. ანუ 23 წლამდე და სადაც დაშვებული არის კიდევ 3 რა თქმა უნდა ფუნქციონირებს. ეს არის გეგუჩაძის გუნდი. გვაინტერესებს აი ვინ არის ამ ნაკრების მწვრთნელი, ან სად რა ასპარეზობებში მონაწილეობს და ასე შემდეგ. თუ დაუშვათ არ მონაწილეობს, როგორ შეიძლება რომ ხდებოდეს მონაწილეობა და ერთი ასეთი კიდევ თხოვნით თუ შეიძლება დაუშვათ გავაჟღეროთ ეს თხოვნა სპორტის უმაღლეს მესვეურებთან, ასე იგი, რომ ფუნქციონირებდეს ეგრეთ წოდებული საქართველოს კლუბების ნაკრები. ანუ საქართველოს ქვეყანაა, სადაც ძირითადად ფეხბურთელები ნაკრებში ხვდებიან, ასე ვთქვათ, უცხოურ კლუბებში მოთამაშეები და ეს მისასალმებელია, ცხადია და ასეც უნდა იყოს, მაგრამ უამრავი ნიჭიერი ფეხბურთელია, ვფიქრობთ, რომლებიც ჯერ არ გასულან საზღვრებს გარეთ და შეიძლება რომ არსებობდეს მათგან დაკომპლექტებული ნაკრები. და დაუშვათ მწვრთნელიც იგივე შეიძლება მათ წვრთნიდეს იგივე ეროვნული ნაკრების მწვრთნელი, რომელიც წელიწადში მხოლოდ დაუშვათ 12-15 შეხვედრას ატარებს და დანარჩენ დროს, ნუ არ ვიტყოდით რომ უკმად ატარებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაუტვირთავია და შეიძლება და მსგავსი ქვეყნები
გუნების ანუ რომელთა ძირითადი ნაკრებები კომპლექტება სწორედ რომ საზღვარგარეთ მოთამაშე ფეხბურთელებისგან ხომ მათაც ვფიქრობთ ექნებოდათ სურვილი აი მსგავსი ნაკრებებით დაპირისპირებოდნენ საქართველოს ნაკრებს და მსგავსი ნაკრებები არის ვფიქრობთ აი დაწყებული ჩრდილოეთ ევროპიდან და მთელი აღმოსავლეთი ევროპა ფეხბურთელები ძირითადად ეროვნული ნაკრებების დაკომპლექტებულია სწორედ გარეთ მოთამაშე ფეხბურთელებით და საკლუბო გუნდებისგან ადგილობრივებისგან დაკომპლექტებული ნაკრებების ჩართულობა ვფიქრობთ რომ გამოხმაურებას პოვებდა მათ ფეხბურთის ფედერაციებშიც და იგივე ჩვენ მეზობლებთან სომხეთი იქნება აზერბაიჯანი თურქეთი ასეთ ნაკრებებთან შეპირისპირებაში ბევრი საინტერესო ტალანტი წარმოჩინდებოდა როგორც ახალგაზრდა ასევე ძველგაზრდა იგივე დაუშვათ რომლებიც ბრუნდებიან და ვეტერანები შემდეგ ჩვენთან ასრულებენ უკვე ფეხბურთის თამაშს მათაც შეიძლება მეორე ახალგაზრდობის გემოიგემონ ასე ვთქვათ დიდი მადლობა დიდი მადლობა მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს რომ ეს კითხვა უფრო მიმართულია ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელებისკენ როდესაც ისინი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები აუცილებლად ვისაუბრებთ თქვათ ამ პრობლემების შესახებ რომელზეც ჩვენი მსმენელი ბრძანებდა რაც შეეხება ჩვენს ოლიმპიურ გუნდს რა თქმა უნდა ის ფუნქციონირებს მას ბატონი გიაგე გუჩაძე ხელმძღვანელობს სამწუხაროდ ჩვენმა ახალგაზრდებმა წააგეს პირველი დაპირისპირება პოლონეთის გუნდთან მაგრამ არაუშავს იმედია არის კიდევ თქვათ შანსი შესაძლებლობაც და რეალურად ის გამოცდილებაც რომ ჩვენი ფეხბურთელები გავიდნენ ევროპის ჩემპიონატის თქვათ ფინალურ ეტაპზე ძალიან რთულია სხვათა შორის სათამაშო სახეობებში დაგიდასტურებთ რა თქმა უნდა ელენე რომ ბუნებრივია და მსმენ კითხვის ავტორსაც დასვენებას უთხრათ ბუნებრივია რომ რა თქმა უნდა ფუნქციონირებდა და ყოველთვის ფუნქციონირებს ოლიმპიური ნაკრები ანუ ეს იგივე ახალგაზრდული ნაკრები ანუ 21 წლამდე ნაკრები ავტომატურად არის ხოლმე ასე ვთქვათ ოლიმპიური ნაკრებიც მაგრამ რაც შეეხება მათი გასვლა თვითონ აი ფეხბურთში ისევე როგორც კალათბურთში ცოტა რთული ასე ვთქვათ სისტემაა თუ შეიძლება ითქვას ჯერ უნდა გადალახო ანუ შესარჩევი ეტაპი და მოხვდე ევროპის ჩემპიონატზე იმ ევროპის ჩემპიონატიდან უნდა გახვიდე საუკეთესო 8 გუნდში და მოხვდე მსოფლიოს ჩემპიონატის ასე ვთქვათ ფინალურ ეტაპზე და შემდეგ იმ მსოფლიო ჩემპიონატის ფინალურ ეტაპში კიდევ უნდა მოხვდეს საუკეთესო 6-ეულში. ანუ ფეხბურთში სამწუხაროდ არის ესეთი ძალიან რთული მექანიზმი თუ როგორ უნდა მოიპოვო ოლიმპიური ლიცენზია. კალათბურთში ამ ხრივ შედარებით იულია რომ აი გადიხარ ევრობასკეტზე და თუ მოხვდი საუკეთესო 8-ში 7-ში, ну უკვე ხარ. და სხვათა შორის სამწუხაროდ ძალიან ცოტა დაგვაკლდა გემახსოვრება წინა ევრობასკეტზე თითქმის ერთნაბიჯი, აი ლიტვასთან 3 ქულით წავაგეთ ხო, მაშინ მერვედფინალი და აი ეს ლიტვასთან რო გაგვემარჯვა, უკვე ვიყავით საუკეთესო 8-ში და ძალიან დასანანი იყო ეს. ასე რომ კითხვის პასუხიც ეს არის რომ ბუნებრივია. და მაინც არის მოთხოვნადობა რომ სათამაშო სპორტის სახეობა იყოს ოლიმპიადაზე წარმოდგენილი, იმიტომ რომ ჩვენ ჯერჯერობით სამწუხაროდ გეთანხმებით ელენე ბოდიში შეგაწყვეტინეთ ხო ბატონეთ ესე იგი ეს არის ბუნებრივია ჩვენი ერთ-ერთი აქილევსის ქუსლი პირდაპირ თქვა მოდით ვაღიაროთ და ყოველთვის იყო ჩვენი ასე ვთქვა სპორტის მესვეურების ძალიან დიდი აი ვიცი ხა სატკივარით შეიძლება ითქვას და ძალიან დიდი შრომაც იდებოდა ყოველთვის ამ მიმართულებით ეხა მე თვითონაც ბევრჯერ ყოფილი ამ საქმიანობაში ასე ვთქვა ჩართული და უცხო არ არის ჩემთვის ეს ყველაფერი აქედან გამომდინარე მართლა მაქსიმუმი კეთდებოდა ხოლმე იმ პერიოდის შესაძლებლობის ფარგლებში ბუნებრივია რომ ადრე თუ ერთხელ და სამუდამოდ თქვა რომელიმე სპორტის სახეობაში სათამაშო სახეობაში მოხვედრილიყავით ოლიმპიურ თამაშებზე. თითქოს ერთი პერიოდი წყალბურთს ჰქონდა, თქვა, იყო პერიოდი ამის შანსი, აი კალათბურთზე ვთქვით ახლა ჩვენ ხო რიოს ოლიმპიურ თამაშებზე, თითქმის სულ ერთ ნაბიჯში იყო, ასე ვთქვა, სამმაქულამ თუ შეიძლება ითქვას დაგვაკარგინა რიოს ოლიმპიური თამაშების საგზური, თორემ
პრინციპში იქ ვიყავით. უკვე ანუ კალათბურთში ყველაზე ახლოს სათამაშო სახეობებიდან მაინც კალათბურთში ვიყავით ოლიმპიურ ლიცენზიასთან და გეთანხმებით სულ სხვა ხიბლი, სხვა პეცი აქვს, რა თქმა უნდა, როდესაც ოლიმპიურ თამაშებზე ქვეყანა წარმოდგენილი არის სათამაშო სახეობებით. სულ სხვა დატვირთვა ბუნებრივია, სულ სხვა სიხარულია, ვთქვათ, არგენტინის ნაკრებმა მინდა შევახსენო გულშემატკივრებს, რომ 2008 წელს მხოლოდ პეკინის ოლიმპიურ თამაშებზე ორი ოქროს медаლი მოიპოვა, ორად ორი ოქროს медаლი და ერთი იყო ფეხბურთში, მეორე კალათბურთში და ეს ძალიან იცით რა არის გუნდურ სახეობაში მოპოვებულ медаლს და განსაკუთრებით ჩემპიონობას მე კი არ ვაკნინებ, რა თქმა უნდა, იგივე მჭიდაობის ძიუდოს, რა თქმა უნდა, ისინი ჩვენი ვაჟკაცები გმირები არიან და ჩვენი მომავალი და აუცი გააქვთ ჩვენი ქვეყნის სახელი და მაქსიმუმს აკეთებენ უდიდეს სიხარულს გვრიან ყოველთვის, როდესაც ისინი იმარჯვებენ ხოლმე მსოფლიოს ევროპის ჩემპიონატებზე თუ ოლიმპიურ თამაშებზე. მაგრამ აი სხვა სათამაშო სახეობაში მოპოვებულ, ასე ვთქვათ, წარმატებას დამატებითი კიდე სხვა ხიბლი აქვს, ბუნებრივია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთხელ და ადრე თუ გვიან აუცილებლად მოხდება ისე. ახლა მე რა თქმა უნდა თავს ვერ დავდებ, რომ ეს მაინც და მაინც ტოკიოში მოხდება და ტოკიოში გვეყოლება ჩვენ რომელიმე სახეობაში გუნდი, მაგრამ ნუ ახლა ადრე თუ გვიან უნდა მოხდეს, გაატყდეს ნავს ერთხელ და სამუდამოდ და რაღაც რომელიმე სახეობაში უნდა მოვიპოვოთ გუნდურ სახეობაში ოლიმპიური ლიცენზია და ნუ ეს მე ვფიქრობ ეს დროის საკითხი არის, მხოლოდ დროის საკითხი არის, ადრე თუ გვიან ეს აუცილებლად მოხდება. და რადგან საუბრობთ კალათბურთზე, მოდით ევროპის ჩემპიონატი შევაფასოთ და კიდევ ერთხელ საქებარი სიტყვები ვთქვათ ჩვენი ნაკრების მისამართით. საკებარი რა თქმა უნდა ვთქვათ, მაგრამ ცოტა იმედგაცრუება რა უფრო გულდაწყვეტილები ვართ, ვიდრე იმედგაცრუებულები. აი ასე ვთქვათ, ეს კარგად დაწყებული ევრობასკეტი მართლაც აღმაფრენით დავიწყეთ, ხო? ეხლა ლიტვის ნაკრების დამარცხება ფეხბურთში დაახლოებით უტოლდება, ვთქვათ, სიტყვაზე იტალიის, ჰოლანდია, ვთქვათ, არგენტინა დაამარცხო, იგივე საფრანგეთი, ვთქვათ, აი დაახლოებით ესეთ დონის გუნდს უტოლდება კალათბურთში ლიტვის ნაკრების დამარცხება და ეს იყო ბუნებრივია ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სენსაციას ბუნებრივია, მაგრამ ძალიან დიდი სიხარულის, ანუ ჩვენმა ბიჭებმა მაშინ პირველ თამაშში აუცი შეუძლებელი შეძლეს თავს გადაახტნენ, თან როგორ ერთი წამითაც თქვათ მეტოქის შიში რიდი არ ქონიათ, ხო? ხათაშორზე ზედიზედ ორჯერ დაამარცხეს ლიტვის ნაკრები, მანამდე კლაიპედაში მოუგეს, ხო, გემახსოვრებათ. და ნუ ეს ბუნებრივია, ეს იყო ძალიან დიდი ასე ვთქვათ წარმატება და იმ პირველი გამარჯვების შემდეგ რაღაცა შეიქმნა ბუნებრივია უკვე ეიფორია შეიქმნა და სრულიად ლოგიკურადაც დავიწყეთ ჩვენ კომაგებმა, ყველამ ჟურნალისტებმა და კომაგებმა იმაზე ფიქრიც და საუბარიც, რომ აი ლიტვა რახან დავამარცხეთ, ჩვენ ჯგუფში საერთოდ პირველი ადგილით შეგვიძლია ჯგუფიდან გავიდეთ. მაგრამ ნუ კაცი მიჭობდა ღმერთი იცნოდაო დაახლოებით ესეთი რამ მოხდა სამწუხაროდ შემდეგ ზედიზედ ორი მარცხი გერმანისა და რაც ყველაზე გულსატკენია უკრაინის ნაკრებთან. ნუ შემდეგ გამარჯვება ძალიან კარგი გამარჯვება, ასე ვთქვათ, ისრაელის ნაკრებთან, რომელიც ხა ევროპული საზომით ჯაბანი და ხელწამოსაკრავი ნამდვილად არასდროს არ ყოფილა და მით უმეტეს საკუთარი გულშემატკივრების თვალწინ. და ნუ ბოლოს, ასე ვთქვათ, თითქმის მოგებული მატჩში, თითქმის მოგებულს იმიტომ ვიძახი, რომ 47 თუ 58 წამით ადრე მატჩის დამთავრებამდე საქართველოს ნაკრები ანუ ვიგებდით, ჩვენ შეგვეძლო ამ მატჩის, მაგრამ ხა იღბალია სპორტში იღბალმას თუ არ გადმოხედავ, მარტო წვრთნა ვერაფერს ვერ იწამს, ბუნებრივია. და ესე სამწუხაროდ ეს ძალიან დიდი იმედგაცრუება იყო, რომ შემდეგ ჩვენ ჯგუფიდან ვერ გავედით, მაგრამ მე მაინც რას დავაბრალებდი ამას. პირველი გამარჯვების შემდეგ ჩვენ კი გქონდა ერთი დღე მერე დასვენება და ერთი დღის მერე ვეთამაშეთ გერმანიის ნაკრებს, იქ შრიოდერი დაფრინავდა, ხო, გერმანიის ნაკრებში, იმ გერმანიის ნაკრებში, რომელმაც სხვათაშორის შემდეგ მერვედფინალში თვით საფრანგეთის ნაკრებს მოუგო, ეს ბუნებრივია. აქიდანაც გამოჩნდა, რომ გერმანიის ნაკრები საკმაოდ სერიოზული გუნდია და ხელწამოსაკრავი ნამდვილად არ ყოფილა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ გერმანიის ნაკრების დამარცხება ან არ შეგვეძლო, ან არ უნდა დაგვემარცხებინა.
ალბათ უფრო გადაღლებაც იყო პირველ მატჩში ბუნებრივია ყველაფერი შეალიეს ბიჭებმა ლიტვასთან გამარჯვებას მოკლეს კამის პრობლემაც არსებობს რა თქმა უნდა ხო ეხლა ეს სხვათა შორის შემდეგ ევრობასკეტზე უკრაინას და სხვა ჩვენი ჯგუფის სხვა გუნდის მწვრთნელებას აღნიშნეს სხვადასხვა ინტერვიუებში რომ საქართველოს ნაკრები ევრობასკეტს ატარებს 7 კაცის შემადგენლობით 7 კაცის შემადგენლობით ევრობასკეტზე თამაში არის ძალიან ურთულესი ბუნება ალბათ ერთადერთი საქართველოს ნაკრები იყო რომელიც ესე მოკლეს სკამით თამაშობდა ევრობასკეტზე მინიმუმ 10 ასე ვთქვათ ისეთი კალათბურთელი რომელიც მუდამ დატვირთული იქნებოდა ყველა ნაკრებს აყო ერთადერთ ჩვენ 7 კაცით ვიყავით ჩვენ და ნუ ხანდახან ბერიშვილი შემოდიოდა მაქსიმუმ 8 ასე ეხა მთელი ტურნირის ჩატარება ბუნებრივია არის ძალიან რთული მაგრამ მეორე მხრივ ბუნებრივია მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს ეროვნულ ნაკრებს თავდადებისთვის ჩვენს ბიჭებს ბუნებრივია მთელ სამწვრთნელო შტაბს უროვსმა ბუნებრივია მაქსიმუმი გაიღო და ორი აზრი არ არსებობს რომ ის არის ძალიან ასე ვთქვათ სერიოზული დონის სპეციალისტი ბერძენი სპეციალისტი და მის ხელში მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ კიდევ ბევრი წარმატება გვაქვს წინ ეხლა ნოემბერში უკვე იწყება მსოფლიოს ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპი 22 ნოემბერს გვაქვს პირველი მატჩი გერმანიის ნაკრებთან და სხვათა შორის შესანიშნავი შანსი რომ ჩვენ რევანში ავიღოთ ევროპის ჩემპიონატზე განცდილი მარცხისთვის მათთან და დანარჩენი ბუნებრივია წარმატებებს უსურვებ მათ და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები კიდე ძალიან ბევრჯერ კალათბურთში ძალიან ბევრჯერ გაგვახარებს. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, მე მინდა ფეხბურთზე საუბრით დავასრულოთ, იცით ჩვენმა მსმენელმა რომ ძალიან ხშირად ხართ ხოლმე, მაშინ როდესაც ჩემპიონთა ლიგის მატჩები მიმდინარეობს, პირველი ტური უკვე ჩატარდა, შეიძლება ითქვას ერთგვარი სენსაციებიც კი იყო, თუნდაც ყარაბაღის ასპარეზი და ასე შემდეგ, რა სელით და რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? რა თქმა უნდა, ზეიმი დაბრუნდა, ზეიმი ყოველ წელს ჩვენ გვაქვს დიდი ზეიმი ხოლმე სექტემბრობით, როდესაც ჩემპიონთა ლიგა იწყება ბუნებრივია. ველი რა თქმა უნდა იმას, რასაც ჩვენ ყველა ქართველი და ზოგადად სოფლიო ფეხბურთის გულშემატკივარი ელის ჩემპიონთა ლიგისგან, ელის ფეხბურთისგან, მისი აღმატებულება ფეხბურთისგან და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ წინ კიდევ დიდი, ასე ვთქვათ, მომავალი წლის მაისამდე, სანამ კიევშია სხვათა შორის ჩემპიონთა ლიგის ფინალი და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ სხვანაირად არ შეიძლება იყოს ბუნებრივია ფინალამდე ორი ღირსეული გუნდი მიაღწევს და ორივე იქნება ასე ვთქვათ ღირსი იმისა, ვინც არ უნდა მოიგოს, თუ ფინალში უკვე გუნდი გადის, რა თქმა უნდა, ის უკვე ღირსია იმისი, რომ გახდეს ჩემპიონთა ლიგის თასის მფლობელი. რაც შეეხება ასე ვთქვათ სენსაციებს, ანუ სენსაციები ამ მხრივ უფრო იყო, მე ვიტყოდი პირველ ტურში ყოველთვის ისე არის ხოლმე, რომ არ ხდება განსაკუთრებული სენსაციები. სენსაცია ამ ეტაპზე უფრო ის იყო, რომ ვთქვათ იგივე ყარაბაღი და ესეთი დონის გუნდებმა მოახერხეს და ჩემპიონთა ლიგის ასე ვთქვათ ჯგუფური ეტაპი შეაღეს და მე მინდა ვუსურვო ჩვენ გულშემატკივარს და ქართულ ფეხბურთს, რომ ბოლოს და ბოლოს დადგეს ის დრო და დარწმუნებული ვარ, რომ დადგება, რომ ქართული კლუბიც აუცილებლად იქნება ჩემპიონთა ლიგაზე და ჩვენი კომაგი ცოცხლად თუ შეიძლება ითქვას მოისმეს ჩემპიონთა ლიგის ჰიმნს. და როგორია თქვენი პროგნოზი? ვინ იმსახურებს წელს? ვინ გახდება არა, ვინ იმსახურებს წელს გახდეს ჩემპიონთა ლიგის? ამ ეტაპზე ცოტა რთულია, რამე თუ სეზონი ხოლოდ ახლა დაიწყო და სეზონის დასაწყისში ყოველთვის ჩვენი რეჟისორი მეუბნება თეა ბიჭაშვილი, რომ რა თქმა უნდა იუვენტუსის კი ბატონო თავგადაკულად კომაგობს იუვენტუსს. ზედიზედ ასე ვთქვათ ორი ფინალი წააგო იუვენტუსმა და ბუნებრივია გულდაწყვეტილი იქნება და ჯიჯი ბუფონი ისე ასრულებს კარიერას, რომ სამწუხაროდ მის და სამწუხაროდ მას არ აქვს ჩემპიონთა ლიგა მოგებული. რაც შეეხება თუ ვინ იმსახურებს, ამ ეტაპზე ცოტა რთულია თქვა, თუ ვინ იმსახურებს, რამე თუ სეზონი მხოლოდ ახლა დაიწყო და სეზონის დასაწყისში ბუნებრივია ჯერ ვერ გამოკვეთილად ვერ იტყვი თუ ვთქვათ ვინ არის ნომერ პირველი ფავორიტი, მაგრამ ზოგადად ახლა ფავორიტი ყოველთვის არის ხოლმე რამდენიმე გუნდი, ხო, სულ ვთქვათ 5-6 კლუბი, რომელიც ბუნებრივია თავიდანვე ყოველთვის პრეტენზიას აცხადებს ხოლმე, რომ გახდეს ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული, ბუნებრივია ეს არის მადრიდის რეალი, რომელსაც რავის ისტორია დაწერილიც აქვს და გადაწერილიც, თვითონ დაწერა, თვითონ გადაწერა და ასე შემდეგ. ზედიზედ მესამეჯერ თუ მოუგებს მადრიდის რეალი ჩემპიონთა ლიგას, მე დარწმუნებული ვარ, რომ საუკუნე არ ყოფა ამ რეკორდის, ასე ვთქვათ, მოხსნას. იგივე დაუძინებელი მტერი თუ შეიძლება ითქვას რეალის ბარსელონა, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთ ფავორიტებში, ბუნებრივია ორი აზრი არ არსებობს. ძალიან საინტერესო უნდა იყოს PSG-ს თამაში, რამე თუ
საუკეთესო ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო დამრტყმელი, ასე ვთქვათ, ტრიო ყავს ნეიმარის ამ სკანდალი გადასვლასთან დაკავშირებით ძალიან კარგად იცის ნეიმარი, ბაპე, ბუნებრივია კავანი, ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ტრიოა და ბუნებრივია, როდესაც გუნდში ყავს ესეთი სამი უმაღლესი დონის ფეხბურთელი, ვაცხადებდე შენ პრეტენზიას მოიგო ჩემპიონთა ლიგას, ავსებით ბუნებრივია და ავსებით ლოგიკურია. არ უნდა გამორუცხოთ რა თქმა უნდა მიუნხენის ბაიერნი, რომელიც რეკორდმაისტერია ბუნებრივია ბუნდესლიგაში და მას ბუნებრივია ჩემპიონთა ლიგაც რამდენჯერ მიაქვს მოგებული და ყოველთვის მოიაზრება ფავორიტებში და ის არის, ასე ვთქვათ, გერმანული სულის სხვა რამ არის. იგივე ვთქვათ, გული არ დავწყვიტოთ იუვენტუსის გულშემატკივრებს და რა თქმა უნდა იუვენტუსიც ბუნებრივია ნომერ პირველი ახლა რა თქმა უნდა არა, მაგრამ იმ 5-6 გუნდში მე იუვენტუსაც შევიყვანდი, რომლებსაც ვთქვათ აქვთ შანსი და ექნებათ შანსი მიმდინარე ჩემპიონთა ლიგის გათამაშებაში, რომ ვთქვათ მოიგონ და ასწიონ ჩემპიონთა ლიგის თასი. ეს ზედიზედ მესამე ფინალი იქნება თუ მოახერხა რა თქმა უნდა იუვენტუსმა და გავიდა ფინალში. ბუნებრივია ინგლისური კლუბები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამ ეტაპზე ვიტყოდი მე მანჩესტერ იუნაიტედს, რომელიც მოხდა, შევახსენებ გულშემატკივარს, რომ მოხდა ევროპის ლიგის, ანუ მან პრემიერ ლიგაში ვერ დაიკავა ის ადგილი, რაც ავტომატურად მისცემდა უფლებას ჩემპიონთა ლიგაზე ან საკვალიფიკაციო ეტაპზე, ან პირდაპირ ჯგუფურ ეტაპზე ჩამჯდარიყო, მაგრამ ევროპის ლიგის მოგებით მოხდა სწორედ მაურინიოს გუნდი ჩემპიონთა ლიგაზე და ეხლა როდესაც გუნდში მთავარი მწვრთნელი არის ჟოზე მაურინიო, მისგან და ესეთი გუნდისგან არაფერი არ არის გამორიცხული და სიურპრიზებს უნდა ველოდოთ, მით უმეტეს რომ სეზონი ძალიან კარგად დაიწყეს წითელმა ეშმაკებმა. ძალიან დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა, კახა ბერიძე იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე უკვე ჩვენს მსმენელს ხვალამდე ვემშვიდობები. კიდევ ერთხელ მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და ამ საინტერესო საუბრისთვის. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.